კიდევ ერთხელ გავიმეორებ, საზოგადოებრივი ცხოვრება, რომელსაც მე 26 წელიწადია ვეწევი, იმსახურებს იმას, რომ ამ ადამიანებს კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო, ჩემოგიგო როგორც ჟურნალისტმა. დღეს მე წარმოვადგენ ეროვნულ ფორუმს, იმ ადამიანთა გაერთიანებას, რომლებიც მე რომ ვკითხოთ, ყველაზე ეროვნულები არიან, ყველაზე ვაჟკაცები არიან და ყველაზე კაცური კაცები არიან. მე კახა შარტავას მამასთან ერთად ვებრძოდი სოხუმში 1993 წელს გუმისის ფრონტზე. მაშინ 17 წლის ვიყავი. მე ძალიან კარგად მახსოვს ბატონი ჟიული შარტავა. ძალიან კარგად მახსოვს ის ადამიანი და დარწმუნებული ვარ თქვენს გახსოვთ. ყველაზე ვაჟკაცური უბანი, ყველაზე კაი კაცების, ყველაზე კაი ქალების უბანი, ყველაზე კარგი ადამიანების უბანი იყო ვაზის უბანი და მერვე ლეგიონი. იყო ასე? უნდა იყოს და არის. აი ეს პატარა გუნდი. ვაზის უბანს გაუმარ. ჯოს. გაუმარჯოს. ესე ჩუბინიძეს გაუმარ. ჯოს. ეროვნულ ფორუმს გაუმარ. ჯოს. საქართველოს გაუმარ. ჯოს. მოდი საქართველოს გაუმარჯოს, ნაწილ-ნაწილ კი არა, მხოლოდ ერთს და მთლიანად. აი ამ ვაჟკაც ადამიანებს გაუმარჯოს, აი ამ ვაჟკაც ხალხს გაუმარჯოს, რომლებმაც იციან თავის სიტყვის ფასი, რომლებმაც იციან იმ სიტყვის ფასი, რასაც იტყვიან და მერე შეასრულებენ. და მე ამუბნელი ვარ და ამუბნის ყველაფერი მტკივა. გამორთული დენიც, წასული წყალიც. აი ის მესამე მიკრორაიონში გზა, ახალი ჰუალინგის წინა გზა, რომელიც რატომღაც სიკვდილის ტრასად მონათლეს და რომელსაც სხვათა შორის მართლა გვირდებით, რომ აუცილებლად სიჩქარის მოყვარულებისთვის შევამსუბუქებთ, იმიტომ რომ იქ რაც ხდება, ის რეალურად არ უნდა ხდებოდეს. იქ მოტო ავტოსპორტის რაღაც გამისეული შეჯიბრებები იმართება და არ ვიცი, იქ ძალიან ბევრი ჩვენი ახლობელი იღუპება, სახი ჩდება. ეს არის, ხო, ამიტომ ეს მე მგონია, რომ ეს აუცილებლად შესაძლებელია. ის კონკრეტული დაპირებები, რასაც თქვენ პოლიტიკოსები გაძლევენ სხვადასხვა ნომრით, დამიჯერეთ. ხშირ შემთხვევაში ტყუილია ხალხო, მე გეუბნევით ამას ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე, ადამიანი, რომელიც 26 წელიწადია ამ პოლიტიკოსებს უყურებს და უყურებს თქვენთან ერთად და ყოველი 4 წლის შემდეგ იმედით და იმედით შეყურებს რაღაცას. ტყუილია ყველაფერი, რასაც თქვენ გპირდებიან პენსიის შესახებ. ტყუილია ყველაფერი, რასაც თქვენ გპირდებიან იმ კეთილდღეობის შესახებ, რომელიც 4 წელიწადში უნდა დადგეს. სად იყო ეს 9 პლუს 4 წელიწადი მაშინ? ტყუილია ეს ყველაფერი. თუ იმ შემთხვევაში თუ ეროვნული შეგნება არ მოგემატება, თუ არ ასწავლით ბავშვებს რა არის სოხუმი, რა არის აფხაზეთი, რა არის კაცობა და რა არის ქალობა, ყოველია ის ყველაფერი, რომ აპირებენ იმ კანონების შემოგდებას, რომელსაც ქვია ერთკესიანთა ოჯახები. ეს ხო სასაცილოა სატირალი რო არ იყოს? რომელი უნდა გამოვიდეს აქედან, აი ვაშკაცი პატარა გოგო ბიჭებიდან, ისეთი, რომ იმ საზოგადოებას ხელი აუწიოს, მითხარით. გადავცემ მიკროფონს და ახლა ეთყობა ამ ადამიანს, რომ 75 წლის არის? ხო არ ეთყობა, რომ 75 წლის არის? 26 წლის ასაკში გამოიყურება ბატონი ვახორა. არ მეთყობა, მაგრამ სადაც მეთყობა, იმას თქვენ ვერ ხედავთ. მე ეთყობა თუ რა?